აქტიურად მაყურებელს ეტნოსური ძალისხმევით მივახციეთ იმას, რომ დღეს ჩვენ ყველა ვხერხავთ რა, არა, ვერაფერი ვერ გავიგე. დღეს ჩვენ ყველა ვხერხავთ. ბატონებო, გადავდივართ მეორე მნიშვნელოვან საკითხზე, იმიტომ რომ დღეს დასრულდა, როგორც ვიცით ყველა, საქართველოს ჩემპიონატის ოფიციალური ტურები, ყველა და დღევანდელი დღე არის საქართველოს ჩემპიონატის შემაჯამებელი დღე და გამოვავლინეთ საქართველოს ჩემპიონები. მესამე ადგილზე გათიშული იყო, იზინია. საქართველოს ჩემპიონატში გავიდა არ ითიშება, ეტყობა ამ ეკრანზე. სერგო კურგინიანი, რა ძალიან გაგვიხარია. არ არის სერგო. რა ბიჭო, რა კურგე? მოდი ბიჭო. შორტებშია ის და არ იცის, არა. აზე არ არის. ნახევარი ქულის მოუგო დავით მარინაძე. ვა, ეგ რა? ნახევარი ქული, რა ვიცი. მოდი ბიჭო. საბონი. გავითვალისწინე. სერგო. მესამე ადგილი საქართველოს ჩემპიონატში დილოსა აი არ ველოდი. არა, ესე იგი დედა შვილს არა იყვანდა ხელში, რისთანა ბრძოლა გაიმართა პირველა და მეორე ადგილებს შორის. ვინ? ისევ აქედან გადა. წონით დიდი აჯობებდა თუ წონით ნაკლები? მოკლედ რა. წონით დიდმა ნაკლები წონა მიიღო რა. ხო და მამუკა გეგეჭკორმა აიღო მეორე ადგილი. ხო და ლადო ზარგალიანმა პირველი და მოიცა ორივე აქ ეხა და იმას ვიხედით რა ქვია. მეორე ადგილი მამუკას თუ თასავით ჩამოვდეთ და რამდენი ქული შენ ბიჭო ამ წონა მედლებს ვეღარ წეიგებ სახლში. რაც თევზი დაიჭირა ის წონა მედლები დაიკირა. დაიხალე მე აიღე ბიჭო აიღე. აზღარული, აზღარული. სად წაიღე სულ კაცი ოქროა. ოქროს კაცია და იმით. და ეხლა პატივცემულებო საქართველოს ჩემპიონატის გუნდური შედეგები. ამ დიპლომებს შევცვლი, იმიტომ რომ აქ პატარა შეცდომა არის გაპარული და შევცვლით, გავასწორებთ, მაგრამ ახლა მაინც არ ხო არა რა კიდე გადავამოწმეთ მაინც. მესამე ადგილზე გადამოწმებით, გადაუმოწმებლად და ცხრაჯერ გასწორებით, მაინც გაბრიაძე და მახარაშვილი და ჩაქალოვი გავიდნენ და ვერ წაუხვათ ნახსართვას ჩემს რა კაპიტანი, დაიბარე. მაგრამ გაისად, ხო არის ჩაქალოვი არ გავაყოვნებ. მერე კი იშვილი აწერია ამას ზურგზე. მარადის. გადავიდა. მილოცავ. ესე იგი გენაცვალეთ და ტრადიციული მოწინააღმდეგეები დაეჯახნენ ერთმანეთს პირველი და მეორე ადგილისთვის. ხო და დიდი, ესე იგი სისხლის მღრელი ბრძოლის შემდეგ არტურ ვართანეზოვი, დიმიტრი ჯარიაშვილი, ლაშა და 20 20 20 20. ლაშკას ინავს? ინავს. ლაშკას ზად იქნება ახლა ლაშკა. მოდი დინო. ლაშკა? დაგვეკარგა. ხო და ე ბიჭო მოკვდა ის ვერ წიკავს ამდენს. პირველ ადგილზე გეგეჭკორი, ზარკალიანი, ხოსროაშვილი. მოდი, მოდი, დღეს გლები. როგორ უღრა დღეს წინა შეუშვი ეხლა დაიკარგე. ესე იგი, ცოტა ხანში ფედერაცია მიიღებს გადაწყვეტილებას და ბრძანებას. ცნოს ზარკალიანი ზურგი მკერდა და გააგრძელოს იქ მედლების დაკიდება. აბა ადგილი აღარაა. შენ ხო ხარ კაპიტანი? აჰა შენ მუდმივით საქართველოს მაგას აღარ წაგართვებს არავინ. 2016 წლის. აიწია, აიწია. ზარკალიანი. გავედი სატუჩე დაუყენეს და განსხვავებული არის მშვენიერი. სატუჩე, ხო, სატუჩე მოღარ თავი. აი ესე გადაგვიყრა. დარჩა რამე კიდე? არაფერი, მადლობა ყველას. დარჩა ზარკალიანი წაიღე. მომავალი წელი გაცილებით უფრო საინტერესო იქნება, დარწმუნებული ვარ. ყველას გილოცავთ. რათი კამერა დიდია? ეხლა სურათები აუცილებლად, ერთი კაი გუნდური სურათი და პრიზიორებმა ცალკე. მადლობა. დიდი ხანია არ მინახია ეს მარტო ნედლები. აბა. მაგარი 20 ქულით წაგვიგია პირველად. პირველზე მაინც ვერ გავიგდოდი. რატო ვერ გავიგდოდი? კაი, გავიგდოდი. 20 ქულა, ჩემ მე არ ჩამეჯვა გუშინ 10-იანი. აუ ეს ვინმემ გადაიღოს რა. აი დადექით, დადექით. დადექით დიმა. დიმა დადექით. შედით, შედით, მიდით. მოდი ბიჭო იღებენ. რატო ითიშება? ქრება? ყველანი ვართ? ყველანი ვართ? ეს ეკრანი პროსტა ქრება? კი. ხო. მთავარი არ ექრება. ცოტა უკან გამოიქცე. აბა. მაგარი აიღებენ ხო? ყველა ჩანს. კი. დროზე, ჩარა. ეხლა დანარჩენები შემოუერთდნენ. დავაი, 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 მოდი, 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 მოდი. მოდი, სად მიდის კუნძული? აჰა. ვინ კაი მოდი, მოდი გოქო. არა, რა შენ გელოდებით, ჩვენ დებით. გააჩერე ხა და დადექი. გიჟა მოდი დამატებ გიჟა. გიგა შეგსვალო? მოდი შენ ჩვენიანი ხარ, მოდი. ასე ჩემი რაღაცები კი. მოსვენდი მანქანაში დროზე. აბა ჰე, მაგრად. მაგრად.